მასწავლებელს კლასში ზურგით შიტი შეჰყავს. ბავშვებს კითხა ჯიშიაო რომელი, სამწუხაროდ ვერავინ ვერ გამოიცნო. დავწერა ყველას დიდი ორები, მეორე დღეს კაცმა უკანალი შეხო, გამოიცან ვისი ვარო მშობელი. ჯიჯი გია ეუბნება ბიჭი გიას, ზოლი მგონი ვიღაც სხვასთან მღალატობს. ბიჭი გიამ თავში ხელი შემოირტყა და ძმაკაცთან ამ თემაზე გამართობს. მე თუ შენთვის სხვა ვიყავი არ მეგონა, გაიგონეთ ხალხო რას ლაპარაკობს. მიხო ქალთან შარიშურობს თან განიცდის, ცოლმა რომ გაიგოს ოჯახს დამინგრევს. საყვარელმა უპასუხა დამშვიდდიო, ნუ წუწუნებ და ტვინი ნუ წაიღე, ვერაფერსაც ვერ მიხვდება შენი ცოლი. ეგ კი არა, აგერ მეც ვერ გავიგე. კაცს კარნახობს კაზინოში თუთი გუში, ყველა ციფრზე ზუსტად აქვს მორტყმული. ბევრი ფული რომ მოიგო იქვე კითხეს, ვის გაუყოფ კითხვა იყო ხო რთული. კაცი ცოტა ხანს შეჩერდა თუთი ყუშმა, დაფიქრდა მგონი ეს დედა მოლი. პირველ ღამე გამოვლილი პატარძალი, მგონი ნანობს რომ ამ კაცის ცოლია. დილით ადრე აივნიდან გადახედა და ქმარს უთხრა რომ დამთხვევა ჰქონია. არც აცია არც აცხელა მიახალა, უი ეზოც რა პატარა გქონია. ჯიჯი გია ეკითხება ბიჭი გიას, რა ფერა ხარ კარგად მინდა რომ იყვე. ბიჭი გიამ უპასუხა გაბრაზებით, ხო ხარ ღირსი დაგიჯდე და მოგიყვე. ბიჭი გიამ უპასუხა გაბრაზებით, ხო ხარ ღირსი დაგიჯდე და მოგიყვე. ლომმა ტყეში მოსაქმება რომ აკრძალა, სისუფთავე იყოს როცა გავალო. სეირნობის დროს უეცრად გუშენიშნა, შეეკითხა აბა.